დევანდელ ვიდეოში თქვენ ნახავთ. სანდრო ლაპარაკობს ზომებზე. სანდრო წუხს. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი იმედგაცრუება, რაც მე ცხოვრებაში მიმიღია. მე ვიცინი. რატო ვიცინი? ერთ-ერთი ყველაზე ცუდი რამ, რაც შეიძლება ავტომწარმოებელმა გააკეთოს, არის ის, რომ შეცვალოს მემკვიდრეობითი მომენტები ახალ მოდელში. ამიტომაც BMW-ს ნამდვილმა მოყვარულებმა სერიოზული შოკი მიიღეს, როდესაც გაიგეს, რომ მათი საყვარელი კომპანიის ყველაზე ინსპირაციული მოდელი შეცვლიდა ცხენისძალების გამომუშავების პრინციპს. 2013 წელს BMW-მ M3-ის საწარმოო ხაზის შემდეგი მოდელი დაანონსა, რომლის კოდური სახელი F-82-ია, ჩვენთვის კი ცნობილია როგორც M4. დაანონსების დღიდან ამ მოდელმა სერიოზული უკმაყოფილება გამოიწვია BMW-ს ნამდვილ მოყვარულებში, რადგან ყველა თვლიდა, რომ BMW-მ თავისი სული მისივე ხელით მოკლა. საქმე იმაშია, რომ M3-ის მოდელები ყოველთვის გამოდიოდა ატმოსფერული ძრავებით, რაც ნიშნავს იმას, რომ თითოეული მათგანი იყო ხელოვნების ნიმუში, რადგან ტურბინიანი ძრავისგან განსხვავებით, ატმოსფერული ძრავიდან რომ შედეგი მიიღო, მართლა საინჟინრო საოცრების ჩატარება გიწევს. ამ მოდელში კი ჩვენ გვაქვს 3.0 წყვილი ტურბოჩარჯირებული ძრავი. ანუ ტურბინებითაა ეს ძრავი, ატმოსფერული აღარ არის. ტურბინა ძრავისთვის სტეროიდივითაა. ტურბინას შეუძლია ნებისმიერი ძრავი ძალიან მძლავრ და მაგარ რაღაცად გადააქციოს. ეს დაახლოებით იგივეა, რომ ჭადრაკი რაიმე დამხმარე პროგრამით ითამაშო, რომელიც სულებს გიკარნახებს, რომელი უკეთესია. კი შეიძლება უკეთესი შედეგი დადო და მართლაც ძლიერ მოწინააღმდეგეს მოუგო, რომელსაც ისე ვერ მოუგებდი, მაგრამ შენ ხომ იცი, რომ ეს შენ არ ხარ. ანუ მაგარი ტიპი არ ხარ ამის გამო რა. ამიტომაც იყო, რომ BMW-ს მოყვარულებს თავიდან ეს მანქანა მაინც და მაინც არ მოეწონათ, მაგრამ როდესაც ის წარმოებაში ჩაეშვა და პირველი მომხმარებლის ხელში მოხვდა, მიხვდნენ, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე სწორი გადაწყვეტილება იყო, რაც კი ამ საწარმოს ოდესმე მიუღია. 3.0 twin turbo ძრავი M4-ის ბაზაზე მართლაც ფანტასტიკურად იგრძნობა, იმიტომ რომ ეს მანქანა 425 ცხენისძალას აგენერირებს და 100 კილომეტრამდე 4.3 წამში ჩქარდება, რაც ფენომენალური შედეგია. თან ამ ყველაფერთან ერთად პატარა ძრავი საშუალებას გაძლევს, რომ წონის უკეთესი გადანაწილება მიიღო. ყველაზე მეტად ამ მანქანაში რაც მომწონს არის ის, რომ ზუსტად იქით მიდის, საითაც შენ გინდა და მოსახვევში შედიხარ ზუსტად ისე, როგორც გინდა შენ. კარგად დაუკვირდით, რას ვამბობ? მე არ ვამბობ, რომ მოსახვევში შედიხარ სწრაფად, მოჭიდებით ან რაიმე მსგავსი. არა, მე ვამბობ, რომ შედიხარ ზუსტად ისე, როგორც გინდა შენ. ანუ თუ გინდა ამ მანქანით მოსახვევს გაივლი სწრაფად, თუ გინდა ამ მანქანით მოსახვევს გაივლი ლამაზად, ზანოსი დრიფტით, ანუ როგორც შენ გინდა. ყოველ ჯერზე, როდესაც თქვენ ამ მანქანის საჭესთან აღმოჩნდებით, ისეთი შეგრძნება დაგეუფლება თითქოს თქვენ და ეს მანქანა ერთმანეთისთვის ხართ შექმნილი. ამ მანქანით მოსახვევების გავლა იმდენად მარტივი და დამაკმაყოფილებელია, როგორც ცხელი დანით კარაქისთვის ფორმის მიცემა, ან თუნდაც ჩამოჭრა, როგორც გენებოთ. ეს ძალიან კარგი, ძალიან მარტივია, მარტივს ალბათ ვერ ვიტყვი, უფრო დამაკმაყოფილებელია, კარგად ან კმაყოფილი ხარ მანქანის მოძრაობით. ხო, კიდე რაც შემიძლია კონკრეტულად ამ ავტომობილზე ვთქვა, არის ის, რომ ეს არის competition pack-ი. ანუ ამ მანქანას 25 ცხენისძალით მეტი აქვს ვიდრე ჩვეულებრივ M4-ს. ანუ წეღან რომ ვთქვი, რომ 425 ცხენისძალას გამოიმუშავებს 3.0 ტურბინირებული ძრავი, აქ ეს შემთხვევა არ არის. ეს კონკრეტული მოდელი გამოიმუშავებს 450 ცხენისძალას, რაც კიდევ უკეთეს შედეგებს იძლევა. მაგრამ რა თქმა უნდა, ყველაფერს აქვს თავისი უარყოფითი მხარეები. მაგალითად არის ის, რომ ამ მანქანაზე, კონკრეტულად ამ მანქანაზე, ხელით რეგულირებადი სავარძლები და საჭეა. კი ეს შეიძლება ცოტა იდიოტურად მოგეჩვენოთ, რატომ გააკეთეს ასე? მაგრამ საქმე იმაშია, რომ როდესაც სავარძლები და საჭე ხელით მართვაზე გადაიყვანეს, უარი თქვეს მექანიზმზე, რომელიც დამატებითი წონაა. შესაბამისად, ავტომობილი უფრო შემსუბუქდა
შეიძლება ეს იფიქროთ რომ აი ეს და მაინც გადა რა უნდა შეემსუბუქებია, მაგრამ პატარ-პატარა ზონაზე ეკონომიები საბოლოო ჯამში საკმაოდ კარგი შედეგი გამოგდის. ხო, კიდევ ერთი ფაქტორი. როდესაც ახალი M3 დაანონსეს და თქვენს რომ ამას M3 კი არა უკვე M4 ერქმევა, საზოგადოება ცოტა გაუკვირდა და თავიდან დაიმნეკიდეთ რა ხდებოდა ვერ გაიგეს. ბავარიულ საწარმოში გადაწყვიტეს რომ ახალი თაობის M-სერია გაეკეთებიათ შემდეგი დასახელებებით: 4 კარიანს დაარქვეს M3, 2 კარიანს დაარქვეს M4. სხვათა შორის ძალიან უნდოდათ ინჟინერებს რომ ამ ორ მანქანას ერთი და იგივე მაჩვენებლები ქონოდა, მაგრამ ძარის ფორმებიდან გამომდინარე 4 კარიანსა და 2 კარიანს ერთი და იგივე მაჩვენებლები ძირითადად არ აქვს ხოლმე. ერთ-ერთი პრობლემა, რომელსაც წარმოებლები წააწყდნენ, არის ის, რომ M4-ის ჭერი შედარებით მოკლეა M3-ის ჭერთან. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ M4-ს მხოლოდ 2 კარი აქვს და შესაბამისად უფრო მოკლეც არის ძარა. მაგრამ ის ძალიან მარტივად გადაწყვიტეს პატარა სპოილერით, რომელიც M4-ს ადგას. თუ დააკვირდებით, ნახავთ, რომ M4-ის სპოილერი შედარებით დიდია M3-საზე. ეს იმიტომ გააკეთეს, რომ პატარა ჭერი ჰაერთან ნაკლებ მოჭიდებასაც ნიშნავს და რაღაც აუცილებლად ჭირდებოდათ, რომ უკანა ხარის ასფალტთან მოჭიდება გაეზარდათ. ამიტომ ეს მარტივი გადაწყვეტილება მიიღეს. მარტივია, მაგრამ გენიალური. ყველაფერი გენიალური ხო მარტივია. და ერთი რაღაც, რაც მინდა აუცილებლად აღვნიშნო, სანამ დასკვნით ნაწილზე გადავალ. პირველად, ჩემს ცხოვრებაში ვზივარ BMW-ში, რომლის სავარძლებშიც არ უცურავ. ამ მანქანას, მეგობრებო, აქვს სპეციალური სპორტული სავარძლები, რომელიც ფანტასტიკური ფორმისა ვიდეოში კარგად ჩანს, შეგიძლიათ ნახოთ. ჩემს სხეულს ძალიან კარგად ეგრის და მანქანასთან თავს ისე გრძნობ, როგორც ნამდვილ სპორტულ ავტომობილში. და ეს მე ძალიან მომწონს. საბოლოო ჯამში შევაჯამებ, რომ ეს მანქანა მე ძალიან, ძალიან, ძალიან მომწონს და ხელით რეგულირებადი სავარძლების გამოც არ დავზრახავ, რადგან იდეაში ეს ავტომობილი არის ახალგაზრდა ადამიანისთვის, რომელზეც მე ვფიქრობ, რომ კომფორტის სრულებით ზედმეტია. მე კომფორტი დამჭირდება, როდესაც ალბათ გადავწდები 50 წელს და ხერხემალი მეტკინება. ახლა ახალგაზრდა ვარ და ჩემთვის ხელით სავარძლის მორგება პრობლემა არ უნდა იყოს. კარგი, ეხლა მოდი ცოტა ხანი გავჩერდები და შევეცდები უკეთ აგიხსნათ, თუ რითი ჯობია ეს ავტომობილი მის წინა მორბედებს. როგორც რამდენჯერმე აღვნიშნე, ამ მანქანაში არის ტურბინირებული ძრავი. 3.0 კუბატურა აქვს. ანუ საქმე იმაშია, რომ წინა E92-ს აქვს 4.0 V-ტიპის 8 ცილინდრიანი ძრავი, რომელიც კი მაგარია, V-ტიპია, ხმაც ფანტასტიკური აქვს. ამ მანქანისგან განსხვავებით, ამ მანქანას ხმა საერთოდ არ აქვს. ხმაც ფანტასტიკურია ყველაფერი, მაგრამ ერთი პრობლემაა. ესეთ მანქანებს ჭირდებათ ხოლმე ყოველთვის ძალიან კარგი წონის გადანაწილება, იმიტომ რომ თითოეული M-ი გათვლილია პერფორმანსზე. ანუ გათვლილია იმაზე, რომ ტრეკი რაც შეიძლება სწრაფად გაიარო. როდესაც შენ გაქვს დიდი ძრავი, წონის გადანაწილების დაცვა შედარებით რთულია. იმიტომ რომ წინ დიდი სიმძიმე გაქვს ძრავის გამო, შესაბამისად გიწევს უკანა მხარის დამძიმებაც. ძიმე მანქანა კი კარგი არასოდეს არაა, სპორტული ავტომობილი უნდა იყოს მსუბუქი. აქ გვაქვს ის, რომ წინ პატარა ძრავია, შესაბამისად უკანა მხარის დამძიმებაც აღარ უწევთ და გამოვიდა რომ მანქანა ფენომენალურად იგრძნობა, იმიტომ რომ წონის გადანაწილება, რასაც კიდე ბევრჯერ ვიტყვი, მართლა ძალიან მაგარი აქვს. ძალიან კარგი. ამას რა უნდა? დაიცა, ესე არაფერი არ გამოვა რა. რა გინდა? შენ ამ მანქანაზე ობიექტურად ველაპარაკე. გადაჭიქი. ობიექტური ბიჭი მოდის, აბა ნახოთ. მოკლედ, როგორც ყოველთვის, ჩემს ძალიან კარგ განხილვაში, რომელიც იყო ობიექტური და ამომწურავი, შემოიჭრა აი ეს ვაჟბატონი, რომელმაც თქვა, რომ მე ვერ ვიქნებოდი ობიექტური, ვიქნებოდი სუბიექტური და თვითონ შეუძლია იყოს ობიექტური. კარგი, მოდი, სანდრო მიუჯდა მანქანის საჭეს და ერთი რისი თქმა უნდა ძალიან მაინტერესებს. რისი თქმა მინდა და პირველ რიგში შენ ხარ M3-ის ძალიან მაგარი მოყვარული. შესაბამისად, ამ მანქანაზე ობიექტურად ვერ ილაპარაკე. ვილაპარაკებ მარტო კარგს და დარწმუნებული ვარ, ნიკა, ამ მანქანაზე გელაპარაკებოდათ მარტო კარგს. მე კი ვილაპარაკებ სიმართლეს. კარგი? ეხა ცოტახანი გავატარე მანქანას. კარგი. ა ცოტახანი გაატარე ბაზარი არა, მაგრამ სანამ გაატარებს, მინდა აღვნიშნო რომ სანდრო ამ განხილვაში მოაზრებული არისო, წესით არ უნდა ყოფილიყო. გადაღებების პროცესში გადაწყვიტა რომ უნდა ჩართულიყო. აბა ერთი რისი თქმა უნდა, მოკლედ ცოტახანი ივლის და რაღაც პერიოდის მერე დაუბრუნდებით. ესე იგი, M4 ძალიან მაგარი მანქანა. ძალიან მაგრად დადის და
მართლა მაგრა იგრძნობა. უბრალოდ ტრეკზე ან აი ესეთ ახალაშენებულ ძალიან კარგ გზაზე. ქალაქში თითქმის თბილისში ამანქანიცი არ უნდა. თითქმის იგივეა რაც გონიოში ან ქობულეთში ქვიშ ქვებიან პლაჟზე ზღვიდან ამოსვლა. ალბათ მეთანხმებით ხო რა აი ესეთი შეგრძნება არის რა, არა კომფორტული რა. ესე რომ მოდიხარ და ფეხსველაზე ხო რა. ხო, და რო პო პო აი ესეთი შეგრძნება. და ერთი მომენტი კიდე რო ადგავდა რო გონია რო რბილად დაადგავდა ხა და რაღაც ჩაცალახი ქვა რო გაიჩნდება წეთი და აი შენინდე და რო აგილა რო არ შეიძლება იმიტომ რომ რაღაც ოჯახთან ერთად ხარ და ვერ შეიგინები და ბაზარი არა გეთა. თუმცა ერთი რაღაც რაც აუცილებლად უნდა ვთქვა რომ არა აქვს მნიშვნელობა როგორ გზაზე დაგყავთ ეს მანქანა ის კიდე ერთხელ ვიმეორებ ძალიან გამორჩეულია და ძალიან მაგრა იგრძნობა მოსახვევებში გაზის დადგმისას დატორმუზების დროს და თან რაც ამ მანქანას ძალიან მაგრად გამოარჩევს არის ის რომ ყველა იმ სხვა გერმანული წარმოების მანქანისგან რომელიც მე ცხოვრებაში მიტარები ამ მანქანას აქვს თავის ხასიათი სული რომელიც მარტო იტალიურ მანქანებში თუ შეგხვდება აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია მანქანაში, მით უმეტეს გერმანიაში წარმოებაში. ხო, სხვათა შორის მე კიდე სანამ შენ მოხვიდოდი, მე ვიდეოშიც ნახავ ალბათ, აღნიშნე რომ საერთოდ არ მაწუხებს ხელით რეგულირებადი სავარძლები და საჭე. სწორია რომ. კი, ანუ თემა იმაშია რომ რაც იქ თქვი, იმას გავიმეორებ რომ ეს მანქანა არის ახალგაზრდებისთვის, ხო მართალია? და ახალგაზრდას კომფორტი არ ჭირდება, ახალგაზრდას ჭირდება შეგრძნებები, პერფორმანსი და კიდე ერთი რაღაც თქვი რა. აი, აღიარე გეხვეწები ობიექტურად. გულზე ხელი დაიდე და ისე. როგორი სავარძლებია? ძალიან მაგარი, ძალიან. ხო არის ფენომენალური სავარძლები. ძალიან. ყველაფერი ამ მანქანაში მე ჯერჯერობით ძალიან მომწონს გარდა ორი რაღაცისა. პირველი, ხა ამას თქვენ ვერ დაინახავთ, არის ის რომ ხოლოდ ზღოლი წინ რაღაც ქუჩაზე მიგდებულ სიჩქარეების აღნიშნავს ხედავს, რომელიც რაღაცნაირად ეკრანზე არის, არ ვიცი, საქარე მინაზეა მიმაგრებული. ან მინათებული როგორც ახალ მოდელ პრიუსში. კიდევ კარგი ამის მოხსნა შეიძლება სეტინგებიდან, მაგრამ მეორე რაღაც, მეგობრებო, ეს ნამდვილი კატასტროფაა. სიჩქარეების გადაცემათა კოლოფის არ ვიცი ამას რა დავარქვა, მოდით ჯოხს უწოდებ. გავს ვაგინალურ ვიბრატორს და ხელში ისე ცუდად იგრძნობა, როგორც ალბათ ვიბრატორი უნდა იგრძნობოდეს ხელში. რა? ამის შეცვლა კი არ შეიძლება. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი იმედგაცრუება, რაც მე ცხოვრებაში მიმიღია. იდეალური მანქანისგან გამომდინარე. ეს მართლა ესე. რატო იცინი, არ გავს. ბიჭო, ხო, მანა რა ვაგინალური ვიბრატორი. გავს. ვახ, კაი. და კიდე ერთი რაღაც რაც მინდა ვთქვა რა, ვიცი რომ ეხა მაგარი ისე კრიტიკის ხარცეცხში მოყვე, მაგრამ რო არ თქვა არ შემიძლია რა. ბანალური M5-ისგან განსხვავებით, რომელიც ალბათ არა, მოიჩ. სანდრი, ამაზე ძალიან იმას ცუდ ასოციაციას დავტოვებ. M5-ზე ვსაუბრობთ S60-ზე. ძველ M5-ი არა, აი ეს ახალზე, ამის კონკურენტ M5-ზე ვსაუბრობ. კონკურენტი რა, პაზელნიკი. ხო, ამის პაზელნიკი M5-ზე ვსაუბრობ. რომელიც ჩემი აზრით ძალიან ბანალური. გავს ადრიანა ლიმას და ბარსელონას, აი ყველას რომ მოწონს რა, არა აქვს მნიშვნელობა საერთოდ ერთგვარად თუ არა ფეხბურთში, მაინც რომ ბარსელონა მოწონს რა. აი ესეთი მანქანა M5-ი, ანუ თუ გინდა რომ აუ რა ცუდი ბოდიში, რა ცუდი აბაროტია. კიდე მესამე და რაზვაროტ. რაზვაროტი ბოდიში, კიდე ერთი რაღაც რაც ამ მანქანას. და ვაფშე და რაზვაროტი არა, მოხვევის კუთხე. მოხვევის კუთხე აქვს ძალიან ცირე. ხო, ეხა რას ვაგზავნი იმის საუბარს რომ თუ მანქანები გინდა რომ გიყვარდეს, ან გონია რომ გიყვარს, ან გინდა უბრალოდ გამოჩნდე, რომ ვიცი, აუცილებლად უნდა თქვა S60-ზე რომ ძალიან მაგარი მანქანაა და გამოჩნდება რომ შენ ერგო. მანქანებში არ აქვს მნიშვნელობა გიტარებია თუ არა საერთოდ S60-ზე. გეთანხმები. ეს მანქანა არის კიდე ერთხელ ვიმეორებ, მესამე ძალიან გამორჩეული. გარეთ დიზაინის თითოეული ხაზიდან დაწყებული ინტერიერში დიზაინის თითოეული კომპონენტი და ელემენტი დამთავრებული. გარდა სიჩქარეების, გარდა სიჩქარე, ხო ამას მალა. კი ბატონო, მაგას მალა. თუ S60-ი არის ადრიანა ლიმა და ბარსელონა, ეს მეგობრებო არის შარლის ტერონი, ლივერპული ხასიათის შეგრძნებების და დახვეწილი ადამიანებისთვის მოსაწონი მანქანა. ან უბრალოდ გიჟი ახალგაზრდები. ან უბრალოდ გიჟი ახალგაზრდის რომელსაც შეგრძნებები ჭირდება და მოწონს 50 წლის ქალი? კი, კი. ხო, რატომ
მაგაცანო. არა, კაი, მოდი ახლა მე მინდა კიდე ერთი რაღაც კი ხო რასთან დაკავშირებითაც ძალიან მაინტერესებს შენი აზრი. ვა, მე აზრი გაინტერესებს. ხო, მე მაგალითად ამ მანქანაში მომწონს კიდევ ინტერიერი. თან ძალიან მომწონს, არ ვიცი რა, მართლა მომწონს. კი, მაგას ვამბობდი მე. ერთადერთი ანუ კიდე ეს ინტერიერში აი ეს კარბონის, ნუ ეს ჩემი შეხედულება უბრალოდ ეს კარბონის ხაზები, რომელიც ვითომ წონას იგებს არის სისულელე რეალურად ესეთ მანქანებში, იმიტომ რომ მარტო ორი შტრიხი აქვს, ანუ ოთხი შტრიხი ამ მანქანაში კარბონის რა ძალიან სხვათაშორის სანამ თქვენ მობრძანდებოდი თქვენი ობიექტური შეფასებები, მე აღვნიშნე რომ ასე პატარ-პატარა რაღაცეებში წონის მოპარვა საბოლოო ჯამში კარგ შედეგს იძლევა. იცი რა, მაშინ თუ ამ მანქანაში ჩაჯდები შენ და ივლით, მე ბიჭი უნდა გადაიპარსო რომ მოიპარო პატარა წონა თქვენთვის. აჰ, კარგი. არ გვინდა ჩემს. კიდე ერთი რაც მინდა ვთქვა, ეხა აი შეგზნებიდან გამომდინარე, აი ეხა რაც მოვაფიქრდა, უცებ რომ აი ეს მანქანა მოსახლეობში იცით როგორ შედის, აი მონადირე ძაღლისთვის თუ გეყურებიათ, აი კურდღელს რომ მისდევს და ხრელში რომ ჩაძრებ კურდღელ და იქ რომ ცხვირს ჩაყობს, აი რაღაცნაირად წინას არ შედის. გეგონება იცის რომ მარცხენა უნდა მოუხვია, მარჯვნა და უკვე შედი, აი ცხვირი უკვე შედის მოსახლეობში. ეს ძალიან მაგარი შეგზნება. ცხოვრებაში პირველად შენ თქვი სწორი რაღაც მგონი, იმიტომ რომ ზუსტად ეგ აღნიშნე სანამ შენ მოხვიდოდი. აი თქვი უკვე. კი, ანუ მე რას შევადარე იცის ანდრი, ამ მანქანის მოსახლეობში შესვლა გავს დაახლოებით აი ცხელიდანით караკის მოჭრას, არა? გავს, კი, ნამდვილად. აი, იმდენად დამაკმაყოფილებელია. აი ზედმეტი წარისხმევა რო არგიწევს, რა და ზედმეტი ჩხუბი რო არგიწევს. ეხლა შენ შეუცვალეს სიჩქარე. ხო. იმდენად დამაკმაყოფილებელია, ზედმეტი ძალისხმევა რო არგიწევს და აი ზედმეტი ზედმეტი ჭიტაობა მანქანაზე, რომ აკეთ წამოდი, აკეთ არ მინდა, აკეთ მინდა რაღაც. არა, რა მანქანას ესმის შენი. თითქოს ერთი და იგივე არსება ხარ, თაგ თითქოს ერთია, ერთი მანქანას. მაგიტომ მანქანას აქვს ხასიათი და სული თქო, ესმის შენი, შენ თუ მისი გესმის, ეს ძალიან მნიშვნელოვანი. და საბოლოო ჯამში მინდა კიდე ერთი რაღაც თქვა. აუცილებლად ვიცი წამოვა ესეთი კომენტარები თქვენგან, რომ ნუ M4 გაიჩითა და აბა რა, ეს სრულყოფილი საერთოდ არა. საერთოდ არა. ამ მანქანას თავიდან მიუდექით ძალიან კრიტიკულად. მართლა ძალიან კრიტიკულად მიუდექით, მაგრამ დამიჯერეთ რა, ადრე თუ გვიან ყველას გექნებათ შეხება. დარწმუნებული ვარ, რომ ეგმენიან გექნებათ ყველას, მაგრამ და ეს მანქანა იმხელა სიამოვნებას მოგანიჭებთ. იმხელა სიამოვნებას მოგანიჭებთ, რომ ალბათ გაიხსენებთ ამ სიტყვებს და უბრალოდ დაგვეთანხმებით. ნელა. ნამდვილად ესეა. მე მითუმეტეს ძალიან კრიტიკული მინდოდა ყოფილიყავი, მაგრამ ვერ შევძელი, იმიტომ რომ ეს მანქანა მართლაც ფენომენალური. და იქიდან გამომდინარე, ალბათ ნიკა აილაპარაკებდა ამაზე, ფასზე. ფასის მიმართებაში, ხო? 44 თუ 40%-ით უფრო იაფიჭდება, ვიდრე M5. და წარმოდგენაც კი არ შემიძლია მქონდეს იმისა, თუ რა აქვს M5-ს 40%-ით ამ მანქანაზე ძვირი. ხო, და ეგ მინდა თქვა, რომ ეს მანქანა ძვირი კი არ არის. ჩემი აზრით, ეს მანქანა არის ყველაზე, აი ინგლისელებს აქვთ კარგი გამოთქმა რა, reasonably priced, ანუ მიზეზით შეფასებული მანქანა რა, ანუ ჩემი აზრით, ყველაზე ოპტიმალური სპორტული მანქანა, ანუ ყველაზე ოპტიმალური ფასის მქონე სპორტული ავტომობილია ეს დღესდღეობით. კი, მესმის, რომ არსებობს GTR-ი, GTR-ი ბოდიში თვით, ისაც ინგლისური გამოთქმები გიყვართ. მესმის, რომ არსებობს GTR-ი, სანდროს გასაგონად ვიტყვი მაშინ ესე. მესმის, რომ არსებობს რა ვიცი, მაგალითად კიდე რა არის ამის კონკურენტი? C-კლასი შეიძლება არსებობს, მაგრამ ნუ არც ერთი არ არის ასეთი ოპტიმალური ფასის მქონე რა. დარწმუნებული ვარ, რომ 4-4-ზე წამყვანი მანქანა ისეთ კარგ შეგრძნებებს ვერ მოგცემს, როგორცაც მოგცემს უკანა წამყვანი ავტომობილი. ერთი რაც ამ მანქანის კონკურენტად მე მესა წარმოვიდგენი, არის ისევ ამ მანქანის GTS ვერსია, რომლის გატესტვაც ძალიან მინდა მე პირადად და გონია, რომ ძალიან მაგარი მანქანა იქნება. ხო, მაგრამ GTS ვერსია, ნუ ტრეკის ვერსია და არ ვიცი რამდენად რეალურია მისი შედარება ამასთან. ხო, ნუ anyway. კარგი, მეგობრებო, მოკლედ ეს იყო ჩვენი M4-ის განხილვა, რომელიც იმედია, რომ ამომწურავი და საინტერესო იყო თქვენთვის. ან თუ არ იყო კიდე იმდენად ასიამონდები ვართ, რომ ეგეც ძალიან გინტერესებს. დროებით, მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ და კომენტაროთ და ლაიქოთ და გააზიაროთ და დაგვეხმაროთ ლაიქების მოგროვებაში, გორძე ჩვენი ვიდეოების გავრცელებაში და ასე შემდეგ. დროებით. ალბათ.
დაიცე, ესე არ მინდა რა რო ეს Porsche-ს რა გეხოცები. ამას ნიკა ალბათ ამოჭრის, მაგრამ თუ დაავიწყდა, მოდი იყოს რა. სანამ ამ მანქანას შემოგთავაზე და ეს კეთილი ადამიანი რომელმაც ეს ამ მანქანის გატესვა შემოგთავაზა, ნიკას მიწერა რომ GTS-ი მყავს და არ გინდა გათხოვო და ნიკა მიცით რა უპასუხა? არა, მადლობაო. E60 ვეძებო, ხალხო, E60 ვეძებო და GTS-ზე თქვა უარი. და იცით რატო? არ ეგონა რომ Mercedes GTS თავაზობდნენ. კარგად. დაიცე, კიდევ ერთი რაღაც რა, ესე თქვაც მინდა, უკან ამ ხარეზე დაგოვიწყდა ლაპარაკი. პირველი რომ უკან ჯდომ ადამიანსაც გონია რომ ტრეკზე უნდა გავიდეს და მონაწილეობა მიიღოს შეჯიბრში პირველი. მეორე, ნიკას ის გაშლილი. მე გონი შენ რა ძიხარ, ხო? და მე მაქვს აქ უამრავი ადგილი და მე არ ვარ დაბალი პიროვნება, ისე რომ თქვა სუბუქად და მესამე ძალიან ლამაზია აქაურობაც, ეს დინამიკები. აი, რა ვიცი, ყველაფერი ძალიან ლამაზია უკანაც კი. რაც დამეთანხმებით, რომ სპორტულ კუპეში იშვიათობა კი არა, ალბათ არაზრო შეგხვედრიათ. კარგად. მორჩი? მორჩი. დარწმუნებული ხარ? კი, ეხლა უკვე დარწმუნებული. იქნებ რავი, რუჩკებზეც გინდა რა მეთქვა, რუჩკებზე. მორჩი. და არა სახელურებს. კარგით, დროებით. აბა, ერთ წამი. აი, აქ კიდე ეხა დავინახე, რომ ამ სიდენიებს შენ ხედა უკნიდან, ანუ ძალიან მაგარია, შეგიძლია მიხვდე. ოპ, ესეთი რაღაცები გავაკეთე. კარგი დროებით. მოიცა. ერთი რაღაცა არის კიდე, რაც ეხლა აღმოვაჩინე. არა, ვაფშე და ორი. ორი, მაგრამ ანუ ერთი ისაა. აი, გაგვახსენდა რომ მატორი ხომ უნდა გვენახა, არა, ესეთ მანქანაში და გაგვიწერეთ რომ ნახო. მოიცა მატორი და მე თვით რომ ხო ცოტა ახლოს მოდი რომ ხმა გავიგოთ ახტის ჯერ. აი, ჯერ როგორ იხდება რა, ანუ ორჯერ უნდა ამოწიო, ანუ ერთი აი ორი, აი ისეთი შეგძნება, რა, აი დიჟოქს როგორ გავიხარო, ხო ზე რუდა. გაიგო. და რო არი ქაქება. ეხა აქ. აი. აქ ხდება ძალიან მაგარი კარბონის კლინჯი. და აი ეს ლასმასის რაღაც ნაჭერი რა არის ეს? ანუ თემა იმაში რომ რადგან არის კომპეტიშენ ხერხი, არა აქ არის გამოკრული რა, რომ აი სუბუქი რო იყოს და აი ბაზარი აღარ არის 2.5 გრამი. ამის მოხსნას ეს მოგეხსნათ ხო შეიძლება და აი ეს რა არის და შეიძლება აი კაი მაგას თავი დავანებოთ რა. Ну, აქე დანარჩენი მეტე ვერაფერი, მაგრამ ყველაზე საინტერესოა როგორ იკეტება ეს. აი ნახე. უბრალოდ საქმეაში ან დადებ, უნდა დაადი ორივე მხარეს უნდა დააწვე ესე და აი არ ჩაიგეთ, აქეთ უნდა დააწვე მაგრად. და მე აქეთ კიდე უნდა დააწვე. შენმა აი ჩაიგეთ. ის როგორი რაღაცა არის? აი ამაზებს რო ქოქავდნენ ხოლმე, დიდი ის რო ქოქავდა და აა უნდა მოგეთ. აი და ახლავეთ ეგრე იკეთება ამის ის რა. ანუ ეს აი და ზიო. ბონუს კიდე ერთი რაღაცა. მაისა კიდე ერთი რაღაცა. აი ნომერი, აუცილებლად იქნება. ძველი ნომერი ახალ მანქანაზე როგორ გადაიტანეთ? 2020 წლამდე ძალიან თავისუფლად კანონის ფარგლებში შეიძლება რომ ძველი ტიპის ნომერი, აი ესეთი ნომერი რაღაც XXX რაღაც 100-დან 00 რაღაც გადაიტანო ახალ ავტომობილზე. ბოლო ერთი მოასახლე. მაინც მოგვედესავს, იო. ეხლა მართლა. კარგი.